ახალი ბულვარის მიმდებარე ტერიტორიაზე მალე ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო კომპლექსის მშენებლობა დაიწყება. პროექტის პრეზენტაციას დღეს აჭარისა და საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები, ასევე ინვესტორი კომპანიის ხელმძღვანელობა დაესწრო. ახალ პროექტს კომპანია ავრასია ტერმინალ იშლეთ მელერის შვილობილი კომპანია ატლას ჯორჯია განახორციელებს. კომპლექსი 38000 კვადრატულ მეტრზე აიგება და მასში სასტუმროსთან ერთად კაზინო, საკონფერენციო დარბაზი და შოპინგ მოლი იქნება განთავსებული. ახალი ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო კომპლექსის მშენებლობა 42 მილიონი ლარის ინვესტიციას მოიცავს. მშენებლობა 2019 წლის თებერვალში უნდა დასრულდეს. ოფიციალურმა პირებმა დღეს სასტუმრო კომპლექსის საძირკველში სიმბოლური კაფსულაც ჩააგდეს. ინვესტორმა მშენებლობის დაწყების წინ 500000 ლარი პრემიერის საქველმოქმედო ფონდშიც ჩარიცხა. გაიღო თუ არა საქველმოქმედო ფონდისათვის თანხა, მაშინ როდესაც ავტოსადგურის ტერიტორიაზე 13 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა გალიბ ოსთურქმა, ჟურნალისტების კითხვა ღიად დატოვა. ამ ახალი პროექტის ფარგლებში 90 მილიონი დოლარის ინვესტიციის განხორციელებაა დაგეგმილი. მშენებლობაზე 600-დან 1000-მდე ადამიანი დასაქმდება. ჩემს ქვეყანაში ხშირად ვეწევი ქველმოქმედებას. პრინციპს არც აქ ვარღვევ. ყოველი მშენებლობის დაწყების წინ შესაწირს გავცემთ. გადაწყვეტილი მაქვს პრემიერის საქველმოქმედო ფონდში 500000 ლარი ჩავრიცხო. ეს არის უმსხვილესი თურქული კომპანია, რომელიც არის ჯგუფი ტურისტული კომპანიების, ავტოგადამზიდველების, ასევე სასტუმრო და შოპინგ ცენტრების. ეს იქნება კომპლექსური ცენტრი. ძალიან სასიხარულოა, რომ ამ ცენტრში იქნება 1500 კაციანი საკონფერენციო დარბაზი, რომელიც საქართველოში ფიქრობ ამ ზომის და ასეთი მოწყობის იქნება პირველი. ასევე იქნება მსხვილი შოპინგ ცენტრი, სადაც ძალიან ბევრი საერთაშორისო ბრენდი შემოვა და ეს იქნება დამატებითი სტიმული აჭარაში ტურიზმისათვის. პროექტის ასეთი საპრივატიზაციო ხელშეკრულება გაფორმებული იყო 2012 წელს. ჩვენი მოსვლის შემდეგ აქტიურად დაიწყეთ მუშაობა. იყო სიძნელეები, სირთულეები პროექტთან დაკავშირებით, მაგრამ ბოლოს მივახცე დაახლოებით წლის დასაწყისში შეხვედრას თურქეთში, რომლის შემდეგაც დაანონსდა აგვისტოში საძირკვლის ჩაყრა, პროექტის წარმოდგენა. კომპანია მეტრო ერთ-ერთი მსხვილია და ვფიქრობ, რომ მისი გამოჩენა საქართველოში, ზოგადად აჭარაში, არის ძალიან მნიშვნელოვანი სხვა ინვესტორებისათვის. ეს იქნება მისაბაძი.